მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ ისევ ამ მრბოლერის ცხოვრებას მეგობრებო. და მეგობრებო, დღეს რა გვაქვს გეგმაში? დღეს რბოლა გვაქვს გეგმაში მეგობრებო. და მეგობრებო, კიდევ ეს ვიდეო სამი დღე, ბოლო ვიდეო დავდე სამი დღის წინ. ეხა რა ხდება? ა წინ ის სამშაბათს კი დავდე, მაგრამ სამშაბათს ვიყავი ექიმთან. ხო და ამიტომაც ეხა დავიწყე რა ტელეფონში რაღაცეების ისა დადება, ანუ ეხა დავიწყე რა პარასკევობით შემიძლია 2 საათი ვიყო ტელეფონში. ხო, მეგობრებო, ამიტომაც ყოველ პარასკევს დაიდება ვიდეო, მეგობრებო. შეიძლება ორი ვიდეოც კი დაიდოს, იმიტომ ეგ ჩემზეა დამოკიდებული, რამდენი ხანი ვითამაშებ კადრს მიღმა ტელეფონს. მაგრამ დღეს დავიტოვეთ 15 წუთი, რომ ვიდეო გადამიღო. კარგი, დღეს რა გვაქვს გეგმაში? წავიდეთ და ვიდრიფტავთ, მაგრამ ვინ მირეკავს? ოპა, კლიენტი მირეკავს ბუგატის. გამარჯობა. ალო, გამარჯობათ, გამარჯობათ. ამ ბუგატს რამდენში მომყიდით? ეხა იქ ბუგატი რო არის რა. ახალი ბუგატია რაღაცა. დამტვრეული. მაგას მოვყიდით ძმა ერთ მილიონში. ასე აფათ? ხო ძმა, რა არის? არაფერი, არაფერი ძმა. კაი, გასაღები შეეკითხე იქ დევს რა, რაღაც. კაი. რა გინდა ძმა? რა მინდა ბიჭო, გადი ეხა დროზე, წავედი. დამიდგები? მოდი აგერ დაგიდგები კი არა და. არ მინდა ძმა, არა, მე რომ გამასწრო რა გავაკეთო? აუ ეხა ჩამოდი ძირს დროზე. დროზე ჩამოდი. ოპა, ოპა, მანქანა, მანქანა მომპარა. მოდი აქ. მოდი აქ. მანქანა მომპარა. ეუფ. მოიცადე? მოდი აქ. მოდი ბიჭო აქ. ფუშ, გადმოვადი მანქანიდან. არ გამოვალ. ო შენ. აუ კაი რა, მე ღადავები ბიჭო. მომიყვანე მანქანა ბიჭო. აუ. აუ მე კაროჩე რა გაიქცა მგონი. საით წავიდა ეხა ეს გამაგები? ეხა ეს სად წავიდა? თავის მანქანა მე მყავს და. აუ კაროჩე რა. ოპა. სად წავ? სადაა ჩემი მანქანა? მოკლედ ეხა მოვედით რა აქ და ჩემი მანქანა სადაა? აქაა. მოდი. მოდი აგერ. მოდი აგერ ბიჭო. მოდი ბიჭო აქ. ამოტრიალდა და. მოდი აქ. ხო არ მეღადავები, კაი, პოლიციას უნდა შევატყობინო. რა იყო ძმა, მანქანა დაგიკარგეს? ხო ძმა, მაგრამ აქაა პოლიცია ძმა. წავედით. არა. პოლიცია. ამას მაინც გავყვები, ვიღაცამ გამიყოლეთ, გეხვეწებით. მანქანა აღარ მყავს. ახლა რაღა გავაკეთო ძმა, პოლიცია კი გამოიძიებს, მაგრამ წაიყვანა მანქანა, ბიჭო. ვიღაცამ გეხვეწებით მანქანა მომეცით. ვიღაცა ვინც მანქანას აღარ მყავს.. გეხვეწებით. არა. მოვიდა? არა. აუ, კაი რა, არ მოვიდა. მოდი, მოდი, არ. არ მეგობრებო, ვინ დამიკარგა ეხა ეს მანქანა რა. აქ ხო არა ვიღაცა. აუ, ვიღაცა მაიმუნმა მომიპარა უეჭველი რა. მე ღადავები. ვიღაცას ტაქს რო გავყვე და რაღაცა. გეხვეწები, ჩამიჯინე, გთხოვ. აუ, მე ღადავები, ეხა პოლიციაში უნდა მივიდე, უნდა გამოვიძიო რა ეს ახლა, ეს საქმე უეჭველზე. ეხა მეგობრებო, წავიდეთ ჩვენ და გამოვიძიეთ, თქვენ გამოვიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და გეხვეწები, წამიყვანეთ. აუ, გეხვეწები რა, გეხვეწები. მაგარი დაგვერხა. გეხვეწები. აქეთ, წამიყვანე, წამიყვანე ძმა. იქეთ, ძმა, იქეთ. არ მინდა ძმა, უკან დაბრუნება. იქეთ, წამიყვანე. რა ჯიგარი ძმა. აი ამას. რას აბა რა. აბა რა. მოიცადე? არა, კაი, არ მინდა. ბიჭო, აგერაა ეს კაცი? ხო არ მეღადავები, სად წაიყვანა ჩემი მანქანა? ეხა მეგობრებო, პოლიციას უნდა გამოვუძახო? პოლიციის კი არა. უნდა მივიდე რა პოლიციაში და უნდა განვაცხადო ეხა მანქანა დამიკარგა და რაღაცა თავისი დებილური იმითი დავდივარ. უეჭველი უნდა ვიპოვოთ ჩვენი მანქანა, უეჭველზე უეჭველი. მე მაგას ვიპოვე პოლიციასთან ერთად ეხა და აი მაგას დავიჭერთ. იმედია ამასაც არ მოიყვანს და არ წაიყვანს ეხა რა. რაღაცა თავისი დებილური მანქანა. კარგად, თქვენ გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო და მეგობრებო, ბოდიში საღამოს ანუ მეორე ვიდეო ვერ დაიდება, ვიღაცეები მიწერდნენ ჩემი გამომწერები რომ DLS-ი გეხვეწები, DLS-ში ტუტორიალი დადეო, მეგობარ როგორ დავიმატოთო, მაგრამ ვერა. იმიტომ რომ 15 წუთი მაქვს ვიდეოს გადასაღებად, რამდენი წუთი რომ 8 წუთზე ჯერ. ეს უბრალოდ უკაცრად თუ შეიძლება პოლიცია რო გამოყვეს. რა ხდება რა? რა ხდება და მანქანა წამართვა ვიღაცას ვეჯიბრებოდი, ანუ დამეგონკავეო რაღაცებს ვეუბნებოდი რა, განმოვედი მანქანიდან და უცებ წამოვედი და მომატყუა რაღაცას, ჩააჭირა მანქანაში და მოხია. სადაა თქვენ მერე მანქანა იცით? არა, არ ვიცი საერთოდ. და ტრაილერი ეგ რო დრიფტავს, იმან მომიყვანა. კაი, თქვენი მანქანა იცი სადაა? არა, მაგას გეუბნები, არ ვიცი. კარგი, წამოდი. ეხლა რა მანქანით ხართ? პატარა მანქანით, თავისი მანქანით გავეკიდე რა. რა არ მყავს. აღარ მყავს. კარგი. წამოვედი, აბა სად გყავს პატარა მანქანა? აქ იყო, ძმა. მართლა აქ იყო. რა აქ იყო ძმა? პოლიციის შენობიდან მოიპარა თავის მანქანა? დიახ. წამოდი, აბა წამოდი. კარგად დავათვალიეროთ ყველაფერი. აი აქ ადრე ვტოვე და პირდაპირ შენობის წინ. და თქვენ ალბათ გეგონათ რომ თავისი მანქანა იყო. წამოდი ახლა ტელეპორტს ვიზამთ საღაცა და იმედია იმ მანქანას მივაგრებთ. კაი, წამოდი აბა. ოპა! ტელეპორტიც ვქენით რაღაცა ისა ჰაკი თუ რაღაცა არის რა პოლიციის ისა და ადვილად შეიძლება რომ მანქანა და ამ რაღაცები იპოვო და ესეც ჩემი მანქანა მეგობრებო რამე ხო არ დააზიანა. აუ, ბორბლები არის ცუდი ძალიან. აუ მე გადავეფი და ეხა ეგ უნდა ისა ვქნა რა, დავიჭირო არა. ბიჭო, სად წაუყვანია მანქანა და ეხა წავიდეთ ყველა იმაზეა მანქანების გასაყიდზე. წავიდეთ, ის დავიჭიროთ. თუ არ გაგვექცა იქიდან, მალე ჩქარი უნდა წავიდე ეხა. თუ არ გაგვექცა იქიდან, არ უნდა გაგვექცეს, თუ არა და მაგას გამოძიება დაადგეს და დაიჭერენ მაგას. მაგას დავიჭერთ მოკლედ და მერე ცოტას იმას ვიზამთ. გეგმაში რაც გვაქვს. მივიდეთ, მოდი და ეგრევე ვსვათ მანქანაში და მიგვყავს. თავისი მანქანით იქნება მგონი, ხო? გამატარე ძმა, დავარტყი, ნახე. აუ, კიდე კაი რა გადარჩა ეხა? აი ამ მანქანებს ყიდიან, მაგრამ თვითონ წავიდა? აუ, აი ამ იმა ტრეილერმა მომიყვანა. ფუშინ გაიქცა. კარგი, ვახო, მაგაზე არ ინერვიულო. მაგაზე არ ინერვიულო რა და წავედი ეხა მე გამოძიება დაადგეს მაგას. კარგი, უფროსო მადლობა რა. არაფრის კაცო, რა ის მადლობა, კარგად. თან ეხა წავიდეთ მეგობრებო. აი ამას დავდგეთ. აუ, ტრასას დავუჭირე მაგის გამო. ტელეპორტი ჩვეულებრივად ხდება რა. ახალი რა მაგარ რაღაცა გამოიგონეს ტელეპორტი შეგიძლია. რას მეჭირება ხელი რამნაირს? რა ვიცი რომ რასაც მეჭირება ვიცი, მაგრამ ძლივს. მიუხედავად დამეთანხმე რა ეხა მაგ შენი თავი. აუ ეს რაღაცა კაი ხასიათზეა დღეს. ოპა, მიდგება. წავედით აბა. თქვენ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და უნდა მოვგოთ ამას. უნდა მოვგოთ. სხვა გზა არ გვაქვს. წავედით პირველზე ჩვენ ვართ, ჯერჯერობით ჩამოვიტოვოთ, ვაფშე ჩამოვიტოვეთ. და კარგად იყავი. მეგობარო, პლუს 5000 ჩვენს ანგარიშზე და იმედია კიდე დაგვთანხმდება და კი. ისე მეგობრებო უნდა რომ წააგოს და მგონი 10000 იმას ავიღებთ მეგობრებო. აი ჩამოვიტოვეთ მეგობრებო, რახან ეს მანქანა ვნახე. მადლობა. და მოდი კიდე რა ძმა, ვიდეოშიც მოხვდები. და მეგობრებო, არა, აღარ უნდა ქართულ სერვერზე პლუს 10000 ჩვენს ანგარიშზე. ხო და რას ვამბობდი, ქართულ სერვერზე იმიტომ არ მაქვს, რომ ქართულ სერვერზე არავინ არაა, 14 კაცია მარტო. მოდი ამას დავდგები და. მოდი ასე დავდგები. მოდით აქ. ის მეორე მოდის? კი, მოდის. და ის ჩავხიე, ცოტა ადრე კი დავიწყე, მაგრამ ჩავხიე. არა უშავს. და მოდი ეს მოხვედრები დამithანხმე, ხა დამithანხმდი. არა. ტრეილერი, ტრეილერს როგორ უდგება ეს მაიმუნი? ოპა, მე ცოტა გვიან დავძარი, მაგრამ ამას უნდა გავასწრო. მოდი აქ, შენ გაგასწრებიებ ეხა. არა, არა. არა. ინახ. ტრაილერს როგორ უდგება? იმან გააჯრა. კაი, მოდი კიდე დაუდგეთ ამას. არა, აღარ უნდა, მოდი. იცის უკვე რო ვასწრებთ. 10,000 ისე ჩვენს ხელშია და ჩვენს ხელშია და ხო არ მეღადავები და კინაღამ დამარტყა იმანაც. 10,000 ჩვენს ხელშია და ზუსტად 15 წუთია ვიდეოს რო ვიღებ, ამიტომაც ნახვამდის მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ ახი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში, ოღონდ პარასკევს. შემდეგ პარასკევს. ნახვამდის.